დიდი პატივისცემის მიუხედავად ერთ-ერთ სიტყვაში ვერ დავეთანხმები გარდა იმისა, რომ ხელმძღვანელობდა აღმოსავლეთ პარტნიორობას თუ აღმოსავლეთ ქვეყნებთან ურთიერთობას. რატომ? პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ 21 საუკუნე შიმშილის საუკუნე და წყურვილის საუკუნეა. აბსოლუტურად კაცობრიობა არასდროს არ ყოფილა ისე მდიდარი, როგორც 21 საუკუნეში. და რაც უფრო ვითარდებით ჩვენ და 22 საუკუნე კიდევ უფრო მდიდარი იქნება. ჩვენ რომ მე-12 მაუცებთ ბატონო სიტყვაზე როგორ დაგიჯეროთ ახლა თქვენ? არა, არ შემწყვეტინებია მიუხედავად იმისა, რომ არაფერი შეგეთანხმებოდით. 21 საუკუნე განაწილებაზე არის. რაზე ლაპარაკობ? არა, ეს სხვა საკითხია. არასდროს არ ყოფილა მილიარდი რო შიმშილობს, ეს თქვენთვის უცხოა. არა, უკაცრავად, მაგრამ ყოველთვის დედამიწაზე უფრო მეტი ადამიანი შიმშილობდა ვიდრე დღეს. ამიტომ 21 საუკუნე შიმშილის და წყურვილის საუკუნე არის, ეს არის ჩემი აზრით არასწორი, ძალიან ისე ბილად რო ვთქვა. დავიწყოთ აქედან. მეორე, საქართველოს საკმარისია და სულსათიც საკმარისია. არა, საკმარისი არ არის საუბარი, ყველაზე მდიდარი ისტორიაში. კომისიის დასკვნებს ეწინააღმდეგებით ახლა აშკარად. არა, სხვა რაღაცას ვსაუბრობ. მე ხო არ გეუბნებით, რომ 1 მილიარდი ადამიანი არ შიმშილობს ან წყალი აქვს ყველა ბედნიერია დედამიწაზე. მე გეუბნებით, რომ სამყარო არასდროს არ ყოფილა ესეთი მდიდარი, როგორც დღეს. 22 საუკუნეში ვიქნებით კიდევ უფრო მდიდრები. ანუ ადამიანები განვითარებასთან ერთად საუბარი იმაზე, რომ 21 საუკუნე უარესია, ვიდრე რომელიმე საუკუნე კაცობრიობის ისტორიაში არის არასწორი. იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე მეტი დოვლათი ახლა არის კაცობრიობაში და ნებისმიერი თუნდაც ყველაზე საშუალოდ ყველაზე ღარიბი მოქალაქე დღეს ხოროს უკეთესად ვიდრე მე-19 საუკუნეში ყველაზე ღარიბი მოქალაქე მსოფლიოში. ამიტომ ეს მე მგონი კამათს არ ექვემდებარება, ამაზე არავინ არ კამათს. მე ამაზე აუცილებლად შეგეკამათებით ცოტა. კი ბატონო. მეორე არგუმენტს რაც შეეხება, რომ საქართველოს მიწებზე არის ტაციაობა და თუ აქ ჩვენ რაღაცა პოლიტიკას გავატარებთ, დაიტაცებენ ჩვენს მიწებს. უკაცრავად, მაგრამ ეგრეთ წოდებული 9 წლიან პერიოდში საქართველოში არანაირი შეზღუდვა არ არსებობდა უცხოელებზე მიწის გასხვისების და თუ იცით, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების რამდენი პროცენტია უცხოელებზე გასხვისებული? 1.7. ანუ რაზე ვლაპარაკობთ, რას ეყრდნობა ეს ლაპარაკი, რომ ჩვენ მიწებს მოვლენ და დაიტაცებენ აქ ვიღაც ადამიანები. მიწა რო შეზღუდული რესურსია და თქვათ მომავალში 21 საუკუნეში მიწა ვისაც არ ექნება ეს ადამიანები გაწყდებიან შიმშილით. აბა მოდი შევადაროთ სტატისტიკა, კაცობრიობის საკვები პროდუქტების რჩენისთვის მე-20 საუკუნის დასაწყისში დედამიწა არ გაზრდილა, რაოდენობა იგივეა. უფრო მეტი ტერიტორია იყო საჭირო, როცა 2 მილიარდი ადამიანი ცხოვრობდა თუ დღეს როცა 7 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს, ამის არჩენად უფრო მეტი მიწაა საჭირო. აბა ვნახოთ როგორ არის სტატისტიკა. უფრო ნაკლებია, აბა რა გვაძლევს ამის? უფრო ეფექტურია სოფლის მეურნეობა. დასაკვირველია, უფრო ტექნოლოგიები გვაძლევს. ტექნოლოგიები გვაძლევს საშუალებას იმისი, რომ უფრო ნაკლები მიწაზე მოვიყვანოთ უფრო მეტი პროდუქტი. რაზე ვლაპარაკობთ? ანუ ფაქტობრივად ეს საფრთხე ხო ბუნებაში არ არსებობს. ჩვენ უფრო ნაკლები მიწა დაგვჭირდება მომავალში, როგორც კი ტექნოლოგიები კიდევ უფრო მეტად განვითარდება. რაც შეიძლება სასულიერო არგუმენტებს, ჩემი აზრით ეს არის ბოდვა და ამას არაფერი არ უდგას უკან. არაფერი კავშირი სულიერებასთან არ გააჩნია მიწა ვის საკუთრება იქნება იმას. არანაირ დედამიწის ზურგზე არ არსებობს ადამიანი, რომელსაც შეუძლია რაციონალურად ახსნას რა სულიერი კავშირი არსებობს. ბატონო იაგო, ბოდვას ნუ ახსენებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს შეურაცხყოფას აყენებს და მე რომ კითხოთ თქვენ ბოდავთ. ახლა რასაც ლაპარაკობ. ბევრი ადამიანი ამიტომ თავი შეიკავეთ რა ამაზე რა. 1000 სისულელეს გასმედით და ხმარ. არა, სისულელე აფერი არ მithქვია, ლაპარაკი გაასწორე ცოტა. არა, უკაცრავად. ცოტა გაასწორე ლაპარაკი, ბოდვას ნუ იძახი ახლა. კაცო, მთელი დღეა ბოდავთ რაც მოხდა ფისმერე და არ შემიწყვეტნებია. მე ნუ მეხებით. მე თქვენ პიროვნულად არ გეხებით. შეიძლება ჩვენ შეფასებები ზოგადად ვაკეთოთ, მე ხალხის ნაწილი, რომელიც გონია რომ სულიერებას ხედავს მიწის ნაკვეთში ზოგადად და არა სულიერებას საკუთარ ქცევაში. თავის სულში ჩახებს. თქვენთვის არსებობს ასეთი ცნება არსებობს ასეთი. მანიპულირებთ არასწორი რაღაცებით. არაფერ შუაში არ არის სამშობლო უძრავი ქონების საკუთრებას. ენა მამული სარწმუნოება ბოდვა? მამული ენა სარწმუნოება? ბოდვა. მაგაში გეთანხმებით შესწორებაში. კი. მამული ენა სარწმუნოება ბოდვაა ესა? არა, უკაცრავად, მაგრამ ილია ჭავჭავაძე წაკითხული კი არა, საერთოდ გაგონილი არ უნდა ხონდეს ადამიანს, რომ განმარტოს ისე რომ ილია ჭავჭავაძე ეწინააღმდეგებოდა მიწის ნაკვეთის გასხვისებას უცხოელებს. ილია ჭავჭავაძე პირდაპირ ამბობს, ვისი უნდა იყოს მიწის ნაკვეთი? იმისი, რომელიც უფრო ეფექტურად ამუშავებს მას. და რა ვიცი, ილია ჭავჭავაძე როგორ უნდა მოინდომო ისე წაიკითხო, რომ თითქოს რაღაცა იყოს ჰომოფობიან, ქსენოფობიან, რაღაც ესეთი, რომლებიც ებრძვის საქართველოში უცხო კაპიტალის შემოსვლას. ასეთი გაგება. არა, ილია ჭავჭავაძე იყო ლიბერალი და ამით არის ყველაფერი ნათქვა. მოდი პოლიტიკურ ასპექტებზე გადავიდეთ, რა კი უკვე ისედაც პოლიტიკას ვეხებით, ხშირად გავიგებთ ხოლმე რომ ეს მიწათმოქმედების უგზე ვერავინ წამოიყიდებს და წაიღებს და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს ჩვენი გამოცდილება. სამაჩაბლო არის სერბების უпроსოდ კოსოვარების გამოცდილება, ხო? აი თუ არ წაიღეს ძალიან
რომელიც წაიღეს მიწა. ამდენად მე მაინტერესებს, აი ამ საფრთხეს ხედავთ, აი ის რაც ხდება გარკვეულ რეგიონებში, სხვათა შორის სტრატეგიული ობიექტების ცნება ეს ჩვენი ლიბერალური ეკონომიკური დოქტრინა არ ცნობს, თუ ევროპაში არის პრაქტიკა. ასე არის ესპანეთში, ასევე შტატებში, ასე იტალიაში და ასე შემდეგ არის, ესე იგი პორტი სავანა არ მიყიდეს არაბებს, ამერიკელებს. რა თქმა უნდა, ეს რეგულაციები ძალიან ეფექტურად მუშაობს. მე მაინტერესებს იმ ვითარების გათვალისწინების რაც ხდება სხვადასხვა რეგიონებში საქართველოში. სხვათა შორის თქვენ კი თქვით რომ ესე იგი გლეხი მიწას არ ამუშავებს, ვერ დაგეთანხმებით, ვესწრებოდი ერთ-ერთ ფოკუს ჯგუფს, სადაც ფერმერებმა, მეკარტოფილებმა ესე იგი გამოთქვეს წუხარება იმასთან დაკავშირებით რომ მათ ფიზიკურად არ ყოფნის ეს სივრცე ახლა გასაგებია ხო ეს აქსიომა რაც უფრო მეტი გაქვს მიწა უფრო ეფექტურია ამ წარმოებაზე და მეურნეობის და იძულებულები არიან ბატონო იაგო თქვენ წარმოიდგინეთ აი იყო ნიჯარით ინდოელებისგან გექტრობით ესე იგი ეს სივრცეები რათა დაამუშავონ ესე იგი ეს რა არის ტრაგიკული ამაში შოკის მომგრელი როდესაც ქართველი ფერმერი იჯარით იღებს ინდოელისგან საკუთრია და მეორე. მე ფაქტის კონსტატაცია. არა, შეკითხვას დაგისვა, მე ვიქნები ჟურნალისტი ერთი შეკითხვით რა. შენთვის ერთი და იგივეა მიწას თქვათ მაგალითად ამუშავებს არაბი საქართველოში თუ მიწას ამუშავებს ქართველი. მე მირჩევნია რომ არაბმა ამუშავოს მიწა და საქართველოს მოქალაქეებმა აი ჩვენ შორის ეს არის ეს რადიკალური და ამიტომ ვითხოვ რომ კონსტიტუციაში ჩაიწეროს რომ მიწა არ გაიცემა სხვა ქვეყნის მოქალაქეზე იმიტომ რომ ისეთი პოლიტიკური ორგანიზაცია როგორც არის გირჩი მერტმა დაიფარო საქართველოს რომ მოვიდეს ხელისუფლებაში ამას იზამენ. მათ ურჩევნიათ რომ არაბებმა დაამუშავონ საქართველოს. თუ შეიძლება ორი წუთი ჭირდება რაღაცები მინდა უბრალოდ რომ თქვა ბევრი რაღაცა მოვისმენთ. პირველი კი რასაკურველია მე მირჩევნია რომ საქართველოს მოქალაქეებს ხონდეთ უფრო მაღალანაზღაურებადი სამუშაო ვიდრე მიწის დამუშავება და თუ ისინი დაიქირავებენ სხვა ქვეყნის მოქალაქეებს დაბალ ანაზღაურებადი სამუშაოსთვის ვერაფერ პრობლემას ვერ ხედავ. პირიქით მე მგონია რომ ნებისმიერი ქართველის ოცნება არის ის რომ მისი შვილი თოხით არ გაიზარდოს ყანაში რამე უკეთესი აკეთოს. ტექნოლოგიებზე ხო საუბრობთ კაცო ტრაქტორით რო დაამუშავოს მგონია რომ მაინც ურჩევნია რომ მეურნეობაში ჩაბმა არის სამარცხვინო. არა სამარცხვინო სად თქვი გეხვეწებით თქვი რომ ჩვენ აი კონკრეტულად არა კაცო არა სხვა რაღაცას გეუბნები მაღალ შემოსავლიანი ნაკლებად დამღლელი სამუშაო უკეთესია ვიდრე დაბალ შემოსავლიანი და დამღლელი სამუშაო ხო ესე არის ამაზე რაზე ვკამათობთ რა გვაქვს საკამათო ვერ ხვდები რომელი გირჩევნია თქვენი შვილი იყოს CEO რომელიღაც კორპორაციის თუ ყანაში თოხით თოხნდეს კი არ არის სირცხვილი არაფერი არ არის სირცხვილი რაც პროდუქტს ქმნის უბრალოდ საუბარი არის რაზე კომფორტული რომელია თავს ხო არ მოვიტყუებთ მართლა ხო ახლა რა შეიძლება ორი საკითხს მინდა გავუსვა ხაზი პირველი საკრალური ნაწილი მე უბრალოდ საკრალურში როგორც მე მარიხუანის მოყვანა თოხით ხელში როგორ არის პრესტიჟულია თუ არ არის არა ნებისმიერი შრომა არის მისაღები საამაყო საქმე რომელიც ქმნის პროდუქტს მარიხუანა იქნება ეს თუ კარტოფილი ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს მე მირჩევნია რომ უფრო მაღალ შემოსავლიანი საქმე აკეთოს საქართველოს არა ეს ახლა არის მაღალ შემოსავლიანი როცა აკრძალულია თუ რა დაიშვება ჩვენ არ ვიცით და ხო ხდება მოდი ესე ვთქვა რა შეიძლება პირველი საკრალიზაციას როცა რაღაც საკრალიზაციას ვამბობთ იმ ტერმინით რა ტერმინითაც მე ვიცნობ სიტყვა საკრალურს ეს დაუკავშირდება რელიგიას ხო რაღაც თვალსაზრისით რაზე ვლაპარაკობთ ქრისტიანობა როდესმე საუბრობდა იმას რომ თქვენ კონკრეტულ მიწაზე უნდა იყოთ მიბმული და უცხო ქვეყნის მოქალაქე ქრისტიანობა საერთოდ ეროვნებას როგორც ასე წარწნობს ადამიანები სამოთხეში ხვდებიან ეროვნების მიუხედავად ადამიანები ქრისტიანები არიან და წმინდანები არიან ეროვნულობის მიუხედავად ამიტომ ეს არგუმენტი მაგიტო თქვი რომ არ მესმის ბაბილონის გოდოლის შესახებ უცმენია ანუ რა შეიძლება მეორე არგუმენტს პროტექციონიზმია ბატონმა გუბაზმა ბრძანა რომ პროტექციონიზმი რაღაც დროს უნდა იყოსო მე უბრალოდ მინდა ილია ჭავჭავაძის ციტირება გავაკეთო და ამით დავამთავრებ მეც არ შეგაწუხებ პროტექციონიზმის მიზანია შინაურ საქონელს მოპირისპირე მოაცილოს ბაზარში და თვით სხვა ამ ცილობისგან გათავისუფლებულს მრეწველობას ფეხი აადგმევინოს. გრძელვადიან პერიოდზე გათვლილი ასეთი პოლიტიკა ანდერძაგებულია და დაწუნებული. ილია ჭავჭავაძე, ფრი ტრეიდერობა და პროტექციონობა 1897 წელი. ანუ ეს რომ პროტექციონისტობა არ ვარგა და არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა ამ ქვეყანაში ესმოდა ჯერ კიდე საუკუნე ნახევრის წინ ყველაზე დიდ ქართველს ილია ჭავჭავაძეს და მე მინდა რომ დღეს რამენაირად ჩემმა თანამედროვე ქართველებმაც გაიგონ ილია ჭავჭავაძის ნათქვამი ჩემ თუ არ ჯერათ. დიდი მადლობა სულ ეს მინდოდა მე. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ილია როცა ამას წერდა მაშინ ქართული სახელმწიფო არ არსებობდა. თვისობრივად სხვა ვითარებაში ვართ ახლა ჩვენ. თვისობრივად სხვა ვითარებაში ვართ. აბსოლუტურად.
და სახელმწიფომ რო პროტექციონიზმით უნდა იხელმძღვანელოს და თავის მოქალაქეებს ხელი შეუწყოს რომ ფეხზე დადგეს ეს თუ საკამათო იქნებოდა არ ვიცი მაგრამ არა ილია საკამათეთ მე არა ჭეშმარიტებების რღვევის ეპოქაში